მოგესალმებით პატივცემულ რადიო მსმენელებო, მივესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ვიწყებ ჩემს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მარინა ნიკოლაიშვილი ვიქნები თქვენთან ერთად 40-50 წუთის მანძილზე. დღევანდელი გადაცემის თემა არის ვაგრძელებთ ისევ გადაცემათა ციკლს განათლების სისტემის პრობლემები. კონკრეტულად დღეს ძირითადად ვისაუბრებთ უფრო სასკოლო განათლების პრობლემებზე. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ქალბატონი მარიეტა საყვარელიძე, პედაგოგი. დიდი მადლობა ქალბატონო მარიეტა მობრძანებისათვის და ძალიან, ასე ვთქვათ, მრავალ საკითხს უნდა შევეხოთ ჩვენ. სასწავლო წელი თითქოს დამთავრდა, თითქოს კი, იმიტომ ვამბობთ, სასკოლო სფეროში დამთავრდა, მაგრამ ჯერ კიდევ არ დამთავრებულა. საუნივერსიტეტო სივრცეში გამოცდები მიმდინარეობს და ზოგან ორშაბათიდან იწყება გამოცდები. არც სასკოლო სივრცეში არ დამთავრებულა, გრძელდება მეთორმეტე კლასელების, ასე ვთქვათ, ძირითადად აბიტურიენტების გამოცდები, ასევე მასწავლებლობის მსურველების, თუ მასწავლებელთა წამყვანი და მენტორი მასწავლებლის სტატუსის მოპოვებების, ასევე გრანტის მოპოვებისათვის, მაგისტრების და ასე შემდეგ. აი ეს 90,000 აპლიკანტი გადის გამოცდებზე. არც ბაგაბაღებს და არც პროფესიულ სასწავლებლებს ჯერ, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესი არ დაუმთავრებიათ. მაგრამ ჩვენ მაინც ეს ბოლო გადაცემები ვსაუბრობთ, ვაჯამებთ სასწავლო წლის შედეგებს. მე კონკრეტულად მაინტერესებს სასკოლო განათლების სისტემის, ასე ვთქვათ, სისტემაში რა იყო კარგი, რა იყო უარყოფითი, რა იყო დადებითი, რა იყო, ასე ვთქვათ, მისაღები და პერსპექტივაში რომ უნდა განვითარდეს, ან რა არის და უყოვნებლივ გამოსასწორებელი. აი ეს მაინტერესებს მე დღევანდელ გადაცემაში გავარკვიო მასწავლებელთან ერთად, პრაქტიკოს მასწავლებელთან ერთად, რომელიც ეს პრაქტიკოსი ხა ის სტატუსი გონიათ, მაგრამ ჩვენ ჩვეულებრივი ხალხი ხო გვისწავლს? ჩვეულებრივად, აი ვინც მუშაობს სკოლაში, პრაქტიკულად და არ არის თეორეტიკოსი. ისე რაც გჭირს ჩვენ სისტემას, ეს თეორეტიკოსებისგან გჭირს, თუმცა არც თეორეტიკოსები არიან ხელმძღვანელ თანამდებობებზე, იმიტომ რომ კონკრეტულად განათლების სფეროს, პედაგოგიკის სფეროს თეორიიდან თითქმის არ არის მართველობაში, მე განათლების მართველობა მაქვს მხედველობაში, პარლამენტშიც და განათლების სამინისტროშიც. და პრაქტიკული მუშაკები ხო საერთოდ არ არიან და არ არიან, თორემ მაშინ ასეთი რთული სიტუაცია არ ექნებოდა. რა გვაქვს ჩვენ დღეს? ძალიან მოკლედ ერთ-ორი სიტყვით შევეხები ოთხივე საფეხურს. ბაგაბაღებში გვაქვს ეროვნული მიზნების სტანდარტები მიღებული, მაგრამ ეს არ არის ეროვნული მიზნები, არამედ ეს არის მხოლოდ ლიბერალურ-დემოკრატიული ღირებულებები, დატვირთული რაღაცა ზოგადი ფრაზები, სადაც არ არის დათვლადი და გაზომვადი ეს ეროვნული მიზნები, ძირითადად უფრო ხალხისთვის გასაგები რომ იყოს, ეს არის დოქტრინა. ასეთივე ეროვნული მიზნები გვაქვს სკოლაში, ეს არის მთავარი დოკუმენტი, საიდანაც ამოსავალი დოკუმენტი, საიდანაც გამომდინარეობს როგორც ჩვენი ეროვნული კონცეფცია, ასევე ეროვნულ მიზნებს ემყარება ზოგადი განათლების კანონი და განათლების შინაარსი. განათლების შინაარსში შედის საგნობრივი სტანდარტები, სკოლის ტიპები, პროგრამები და ბოლოს და ბოლოს ამაზე დაფუძნებულია სახელმძღვანელოები. ეს ეროვნული მიზნები საერთოდ არ შეცვლა და როგორც სკოლამდელი აღზრდის ეროვნულ მიზნებს ვთქვი, ასევე სასკოლო ეროვნული მიზნები, ანუ იგივე განათლების დოქტრინა, არის რაღაცა ზოგადი ფრაზები და ლიბერალურ-დემოკრატიული ღირებულებებით დატვირთული ისა. და რატომ მხოლოდ ლიბერალურ-დემოკრატიული ღირებულებებით? ამაზე ჩვენ წინაზე ვისაუბრეთ. ბატონი დავით არაბიძე რო ყავდა მოწვეული და ძალიან კარგად ახსნა მან და ძალიან საინტერესო და პროგრესულად მოაზროვნე პედაგოგი იყო.
იყო და როდესაც ზოგადი განათლების კანონი მიიღესო და ეს ჩაწერესო მხოლოდ რომ ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებით უნდა აღზარდოთ ჩვენ ახალგაზრდობაო მხოლოდ ერთი მიმართულებით მეო ვერ ჩემ თავის წინააღმდეგ ვერ წავიდოდიო ისტორიკოსი იყო გაყალბებულ ისტორიასო და მე ვიცი რაც დატრიალდებოდო და თავი დავანებებო აი ეს არის ქართული ოცნება რომ მობრძანდა ქალბატონო მარიეტა მათ დადეს პირობა ძალიან კარგი ის ქონდა რა ქვია პროგრამა მეც ვიღებდი იმ პროგრამის დაწერაში მონაწილეობას და თავარი ქვაკუთხედი იყო იმ პროგრამის რომ ანუ ეროვნული მიზნები იგივე განათლების დოქტრინა უნდა მიიღოთ თავიდან სხვათა შორის ეს პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ეს იმ მნიშვნელობის დოკუმენტია და პარლამენტის მიერ ეს არ არის დამტკიცებული როდესაც მიიღო სააკაშვილის ხელისუფლება რატომ აი თავისავე პარლამენტში მაშინ ხო ყავდათ უმრავლესობა იმ ხელა წინააღმდეგობა იყო საზოგადოებიდან საპატრიარქოდან ეკლესიური წრეებიდან თუ უბრალო ხალხისგან და საერთოდ არასამთავრობო სექტორიდან და ყველას მხრიდან პედაგოგიური საზოგადოებებიდან უმაღლესი სკოლიდან და ასე შემდეგ ყველა ფენიდან რომ თავიანთ პარლამენტში სააკაშვილის ხელისუფლებამ ვერ გაბედა რომ ეს ჟვანიას იყო მაშინ პრემიერ-მინისტრი მიიღო ეს ეროვნული მიზნები და ვერ გაბედეს რომ გადაეცათ პარლამენტში და პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ეს ეროვნული მიზნები ზოგიერთ ქვეყანაში ქვია ამას განათლების დოქტრინა უფრო გასაგებია და მე წაკითხული მაქვს თითქმის ევროპული ქვეყნის თუ არაევროპული აზიური თუ იმის რა ვიცი ამერიკის შეერთებული შტატების თუ ძალიან შთამბეჭდავი განათლების დოქტრინა აქვს მაგალითად გერმანიას და სხვადასხვა ქვეყნებს და პირდაპირ დოქტრინა აწერია განათლების დოქტრინა და იქ არის აი ის რაც თქვი მე მოკლედ კონკრეტულად გაზომვადი ისეთი ღონისძიებებია ჩამოთვლილი რომ ყველაფერი დათვლადია და გაზომვადია. ანუ თუ უნდათ რომ ინფრასტრუქტურაში რაღაცა აშენონ, დააფუძნონ, გააკეთონ კონკრეტულად არის ის ჩაწერილი იმ იმაში, რა ქვია, განათლების დოქტრინაში. და რა უნდათ, როგორი ტიპის სკოლები უნდათ, როგორი ტიპის უნივერსიტეტები უნდათ, რა დონეზე უნდათ რომ განვითარდეს, რა დონის განათლების ხარისხს უნდა მოიხსენო. ეს ყველაფერი არის ჩემო ძვირფასებო. ხა მარიეტა სკი ველაპარაკები, მაგრამ მე ძირითადად ხალხის გასაგონად ვამბობ, განსაკუთრებით მშობელთა კოლექტივებისა და მშობელთა საზოგადოების გასაგონად, ეს ყველაფერი უნდა იყოს არა ზოგადი ფრაზები და არა მარტო სიტყვების ბრახაბრუხი და არა ეს მარტო მავნებლური ლიბერალური და ლიბერალური დემოკრატიული და ამის და იმის გენდერის თანასწორობა და რაღაცა, ეს არაფრის მომცემი არ არის. თუ იქ არ იქნება გაზომვადი სიდიდეები. როგორ უნდა გააკონტროლოს სახელმწიფომ, ხო? როგორ ძირითადად ამ დოქტრინის განმახორციელებელი ძირითადად არის აღმასრულებელი ხელისუფლება, კონკრეტულად განათლების სამინისტრო. მთავრობამ, პრემიერ-მინისტრმა, მისმა აპარატმა, პარლამენტმა, რომელიც აკონტროლებს ნებისმიერ სამინისტროს, როგორ უნდა გააკონტროლოს ეს? თუ არ იქნება გაზომვადი სიდიდეები და თუ არ იქნება დათვლადი სიდიდეები. აი ასეთი თავი ქაოსი, იცით რატო გვაქვს? იმიტომ გვაქვს ქაოსი, რომ ყველაზე ძირითადი დოკუმენტი არის ის. ეხლა ძალიან საინტერესოა ალბათ, ვინაიდან ქალბატონი მარიეტა ვინც ჩემი ერთგული რადიომსმენელი და ტელემაყურებელი დანდებით, ქალბატონი მარიეტა ცნობილი ჟურნალისტია, პირველ არხზე მუშაობდა, ამჟამად რო საზოგადოებრივი ტელევიზია საინფორმაციო სამსახურში მუშაობდა და არაერთი მისი სიუჟეტი ჩვენ გვიხილავს. ასევე ამავე დროს შემდეგ, ნუ სააკაშვილის ხელისუფლებამ რო ჩაატარა იქ ეგრეთ წოდებული ბჭყალებში რეფორმები და ყველა მიდან უწყებიდან გამოყარა ხალხი, ქალბატონი მარიეტა და პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწეოდა და არის წარმატებული მასწავლებელი ფილოლოგია და მე გამიზნულად ეხლა აქ რომ მეჯდეს მე ტექნიკოსი ალბათ ასე დეტალურად არ დავიწყებდი ამ განათლების ეროვნულ მიზნებზე საუბარს, მაგრამ ხვდებით ალბათ მე საიტკენაც მიმყავს, იმიტომ ჩამოგვექცა თავზე ყველაფერი და იმიტომ გჭირდება უკვე წერა კითხვის გამავრცელებელი
შესაძლებელი საზოგადოება, რომ აი ეს ეროვნული მიზნებია თავი და თავი. ეხლა ძალიან როარ გამეგზავნა სიტყვა პარლამენტში, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა, მათთვის პირველი მოწვევის პარლამენტში მივიდნენ ადამიანთა ჯგუფი, ჩვენი მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჯგუფი იყო შექმნილი, ბატონი პარმენ მარგველაშვილი ხელმძღვანელობდა ამ ჯგუფს და მაშინ ბატონი ვანო კიღურაძე იყო განათლების კომიტეტის თავმჯდომარე და შეპირდნენ, რომ აუცილებლად ამ ეროვნულ მიზნებს თან ეწერა ქართულ ოცნებას პროგრამაში ეს და დაძრავდნენ წერტილიდან. დაიწყეს მუშაობა მართლად, მაგრამ ნურას უკაცრავ ეხლა ხომ ხვდებით საიდან? ანუ ეს არ შედიოდა ამ ევროკავშირის და დასავლური ასე ვთქვათ ამ მათ მიზნებში და ვერ განახორციელეს, ვერ გაიტანეს ეს. შემდეგ, როდესაც ქართულ ოცნებას ძალიან დაუვარდა რეიტინგი და მეორე უკვე მოწვევის პარლამენტში ჰქონდათ ძალიან დიდი მცდელობა, იქ უკვე გაიტანეს ეს, იყო მსჯელობები კომიტეტის ხდომაზე, პლენარულ ხდომაზეც და უყარეს კენჭი. და ჩააგდეს თუგო, ჩავარდა. და მე აქ მოიწვია ბატონი პარმენ მარგველაშვილი, ამ კანონპროექტის ავტორი, სიაც წავიკითხე პირდაპირ ეთერში. აი ასია ქალბატონო მარიეტა და მე ძალიან მინდოდა რომ თქვენ მობრძანებულიყავით, იმიტომ რომ ფილოლოგი ხარ, ეხა უკვე მეორე ჯერ აღნიშნე და თავარი ჩემი კითხვა არის ის, რომ ჩვენ უკვე გვჭირდება ბავშვებმა აღარც წერა იციან, აღარც კითხვა იციან. წერა უფრო რთული ფენომენია, ქართულ კითხვაზეა საუბარი და წაკითხული შინაარსიც ვერ გამოაქვს. ეს არ არის ჩემი აზრი, ეს არ არის ჩემი დასკვნები კიდევ კარგი, თუმცა ამას მე ვაწყდები და ყველა ჩვენთაგანი აწყდება ამას, მაგრამ ამას საერთაშორისო კვლევებიც ადასტურებს, რომ ჩვენ ვართ უკვე 77 ადგილზე, სულ 77 ქვეყანა და 78 ქვეყანა რო არის, ბოლოდან უკვე პირველ ადგილზე ვართ ან მეორე. მაქსიმუმს ჩვენთვის ბოლოდან მესამე ადგილი არის საპრიზო. და წაკითხული შინაარს ვერ იგებენ ბავშვები. აი რაშია ქალბატონო მარიეტა საქმე? მოდით თქვენ ვიცი რომ ძალიან კარგად თქვენას გამოთქვამთ ამ ეროვნულ მიზნებთან დაკავშირებით, ამ ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებთან დაკავშირებით და შემდგომ მეორე ეტაპზე დავიწყოთ პირდაპირ ამ წერა კითხვასთან საუბარს. უპირველეს ყოვლისა მივე სალმები ჩვენს ტელემაყურებელს, ჩვენს მენელს და თქვენ მინდა პირადად მადლობა გადაგიხადოთ, არა მარტო აქ მოწვევისთვის, იმ სწორი აქცენტებისთვის, რომელსაც წლების განმავლობაში თქვენ აკეთებთ ქალბატონო მარიეტა. ეს არ არის დიდი მადლობა აი სტუდიისთვის და ასე ვთქვათ მაყურებელზე გათვლილი, დიდი მადლობა აი ამ ბოლო ორ წელიწადში აი იმ ქაოსური ვითარებიდან სწორი და ჯანსაღი პოზიციის გამო თქვენი დახმარება სტუდენტების, მოსწავლეების, ლექტორ-მასწავლებლების მიმართ, რა ვიცი, აი თქვენი გამოსვლები და ასე შემდეგ და ასევე მადლობა აი ამ ტელეკომპანიას, რომ აი საიდანაც ისმოდა ჯანსაღი პოზიცია და ჯანსაღი აზრი. მადლობა ტელევიზიის ხელმძღვანელობას ამისთვის. ეხლა რაც თქვენ დაიწყეთ, ეს არის უმტკივნეულესი საკითხი საქართველოს საგანმანათლებლო სივრცისთვის. ძალიან სწორი აქცენტები გააკეთეთ. აი ფიქრობდი კიდეც, აი რომ მივდივარ ახლა, რა აზრი აქვს ჩემს მისვლას თქვა და ან საუბარს, როდესაც სიტყვას ფასი აღარ აქვს უკვე და რა მნიშვნელობა აქვს, რა სიტყვი, რაზე გააკეთებ აქცენტს და ასე შემდეგ. პირველი რაც ჩვენ გჭირს ქალბატონო მანა, ეს არის ის, რომ განათლების სისტემა არ არსებობს, სახელმწიფოებრივი სტრატეგია არ არსებობს, განათლების პოლიტიკა არ არსებობს, სწორი პოლიტიკა. არის მხოლოდ გარედან შემოსული პროექტები, ანუ პროექტები და დავალებები, რომლებსაც ჩვენ ვასრულებთ და ყველაზე მთავარი 30 წლის განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ ქართულ სკოლას გამოეცალა
ყველა უმთავრესი ფუნქცია. ეს არის აღმზრდელობითი ფუნქცია. ანუ არაფერზე არ დგას სახელმწიფო. სახელმწიფოს ხო იდეოლოგია ჭირდება რა? იდეოლოგია არის მხოლოდ ხელოვნური, მხოლოდ ლიბერალური დემოკრატია. აი ხელოვნური სხვისი ინტერესების შეცვლი იდეოლოგია არის. ამ თაობებს ზრდით და ასე ვთქვათ თავში რა არ ვიცი, ამიტომაც არის ის სიცარიელე და ამიტომაც არის ის შედეგი, რომ გაორებულია სოციუმი, გაორებული არიან თვითონ თაობები და ის ინციდენტი, რაც უნივერსიტეტში მოხდა თუნდაც სტუდენტებსა და ლექტორებს შორის, რა ვიცი, ეს არანაირ ეთიკაში არ ჯდება მე პირადად. აი ზუსტად იმ სასკოლო ვითარების სიცარიელის ბრალია ეს ზუსტად, როდესაც ჩვენ რაც შეეხება საგანმანათლებლო რესურსებს თქვა სკოლაში, ხო, პირველი რასაც დაარტყეს ეს არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, იგივე თქვენი მეცნიერებები, თქვენი დისციპლინები, ამით პრაქტიკულად რა ვიცი, აი ძალიან დააკნინეს ზოგადად ძალიან ბევრი საგანი, მათ შორის დააკნინეს ქართული ენის სწავლებაც, გრამატიკა ამოიღეს. ეს წლების განმავლობაში ხდებოდა, 30 წლის განმავლობაში და რა მივიღეთ, მე პირდაპირ ვიტყვი, რომ პრაქტიკულად სკოლა ნელ-ნელა ქრება და ძირითადად ბავშვები მაინც ოჯახში ან რეპეტიტორებთან და რეპეტიტორის ინსტიტუტი ძალიან სუსტია, მინდა გითხრათ, მაინც არაპროფესიონალები გაჯერებული. რაც შეეხება აი ამ გამოცდებს, მასწავლებელთა ტრენინგო ისტერიას და 30 წლიან აი ამ ტრენინგო ისტერიას, რომელიც არ მთავრდება და გამოცდები გამოცდებისთვის, მე სუპირველად ჩავაბარე უფროსი მასწავლებლის გამოცდა, 12 წლის წინ იყო, მე მგონი აღარ მახსოვს, პირველად ჩავაბარე, მაგრამ მაშინ კონკრეტული საკითხები იყო, მაგრამ დღეს არის ძალიან ბევრი აზრთა სხვადასხვაობა წამყვანისა და მენტორის მასწავლებლობის მოსაპოვებლად. რა გამოცდებია ეს, რა საკითხებია, რა ტესტებია? ჩავრთე გუშინ წინ ვებინარი, ჩანაწერი სხვათა შორის და უამრავი შეკითხვა აქვს მასწავლებლებს, მაგრამ ამ შეკითხვებზე არ არსებობს კონკრეტული პასუხი. აი რას გვაძლევს ჩვენ ეს შემდეგში? აი რა უნდა იყოს თუ არა, იცით რა გამახსენდა ტესტებში? შეტანილია 2005 წელს, რომ დირექტორების გამოცდები იყო, თუ გახსოვთ თქვენ, იქ რა საკითხებიც იყო, ძალიან ბევრი საკითხი შეტანილია აი ამ ტესტებში. იცით, მე ასე მესახება მაგალითად შემოქმედებას კლავს ის, რაც ხდება, ხო? აი მე რომ გამოცდილება მაქვს, როგორ შემოქმედ მასწავლებელს, თქვენ რომ გამოცდილება გაქვთ, რატომ არ ტარდება პედაგოგიკის მიმართულებით კონფერენციები? აი საქართველოში მოპოვებული გამოცდილებიდან გამომდინარე კონფერენციები და არა გარედან კოპირებული პროექტების მიხედვით ჩატარებული გაკვეთილების. მე ნებისმიერი უცხოელი მასწავლებელი შემიძლია მომიყვანეთ, ბრიტანელი მასწავლებელი. არის მენტორი მასწავლებლები, რატო არ ატარებენ საჯარო გაკვეთილებას? სამწუხარო და არ არის, ხო, ანუ ღია პროცესი არ მიდის და თანაც განათლების პოლიტიკა არ არსებობს, როცა საუბრობ, ვგულისხმობ იმას, რომ კოორდინაცია არ არის, თქვა, მასწავლებელთა სახლსა და სამინისტროს შორის, ან სამინისტროსა და ეროვნულ საგამოცდო ცენტრს შორის და ასე შემდეგ, უფრო ერთმანეთ დუბლირება ხდება. ხო, რაღაც კოორდინაცია არ არის და სკოლა არის სტატისტიკა მხოლოდ, რამდენმა გააცდინა, რამდენმა დააგვიანა, შემოქმედება მოსწავლის, მასწავლებლის არავის არ აინტერესებს და ხარისხიც, აი რაც თქვენ თქვით, წერაკითხვის პრობლემა. წერაკითხვის პრობლემა მარტო ახალგაზრდებში არ არის. ნებისმიერი დაწესებულების უკვე უпростаობაშიც კი? ნებისმიერ დაწესებულებაში რომ შეხვიდეთ, ყველა საერთ წერაკითხვის პრობლემა. კი, და აი თაობები კონკრეტულად რო ვისაუბროთ, ღირებულებების პრობლემა არის, ღირებულებების პრობლემა. კარგი, აი კონკრეტულად რო ვისაუბროთ, აი რა სიტყვით, როგორი იყო 2021-22 სასწავლო წელი, რა გამოწვევები და რა პრობლემები იყო და რა მიღწევები ჰქონდა თქვენ სწავლების პროცესში და თუ შეგიძლიათ რომ აი სკოლას რა მიღწევა ჰქონდა მაგალითად?
არ გქონდათ თუ არა საერთოდ მიღწევა? ბოლო ორი წელი უმძიმესი წელი იყო, იმიტომ რომ ამ პანდემიამ პრაქტიკულად ყველაზე მეტად დაარტყა სასწავლო პროცესს, ყველაზე მეტად და გააჩერა. აი თქვენ როგორ გაარტყეთ თავი? ჩვენ სხვათა შორის უნდა ითქვას ჩვენი სკოლის ადმინისტრაციის სასარგებლოდ, რომ ხუთი სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა რეჟიმზე გათვლილი ცხრილი ქონდათ, ჰიბრიდული, დისტანციური, ონლაინ რეჟიმის, ასე ვთქვათ, და ძალიან ოპერატიულად ხდებოდა ამ ცხრილების გადანაცვლება, გადმონაცვლება, რომ არცერთი ბავშვი არ დარჩენილიყო სასწავლო პროცესში. მაგრამ ისიც არის, ზემოდან დაშვებული იყო, რომ ბავშვს უფლება აქვს, ვთქვათ, არ მოვიდე სკოლაში, იყო სადღაც სოფელში. და აი როგორ მიაღწიეთ, გახვედით შედეგებზე? მე ვერავინ ვერ მეტყვის, რომ აი ასეთი პერმანენტული დისტანციური სწავლება არის ნორმალური. მე ონლაინ რეჟიმს და დისტანციურ სწავლებას არ უარყოფ. მას აქვს ძალიან ბევრი დადებითი თავისი, ასე ვთქვათ, მოსწავლეებთან ეს. მაგრამ მოსწავლეებთან, როდესაც შემაჯამებლები ტარდება, ასე შემდეგ ძალიან ბევრი პრობლემა არის. თვითონ ფსიქოლოგიურად მოქმედებს ბავშვებზე, ძალიან ბევრი ბავშვი დაითრგუნა და ჩაიკეტა და საერთოდ კომუნიკაციის პრობლემა შეექმნა. და ფსიქიკის კარგ მოსწავლეებზე მაქვს საუბარი, სხვათაშორის მედალოსნებზე, რომლებსაც ძალიან ასოციალურები გახდნენ და თავის აღარ შეეროდათ უკვე, და ის ორი წელი თითქოს ამოვარდა მათი. კარგი, ამ ონლაინ სწავლებით, ამ დისტანციური სწავლებით შეფერხებები და დანაკარგები რა თქმა უნდა გქონდა, ხო? და თქვენც გეკნებოდათ ყოველას აქ ეს დანაკარგები, მაგრამ ამ დისტანციური სწავლებით მოსწავლეებმა მიიღეს ხარისხიანი განათლება და კონკურენტუნარიანი განათლება? რა თქმა უნდა, ვერ მიიღებენ. სრულფასოვანი განათლება უნდა აღდგეს აუცილებლად სკოლაში, იმიტომ რომ განათლება, ეს არის სოციალური ფენომენი, ეს არის კომუნიკაცია, ეს არის კომპლექსური პროცესი, ეს არის ცოცხალი მაგალითი, ერთმანეთის ინტერესების გაცვლა, გამოცვლა და მშობლები თუ იყვნენ ჩართულები? იცით რა არის, მშობელი და საზოგადოება ნაკლებად იცნობს სამწუხაროდ სასკოლო ცხოვრებას, ან ძალიან, ესე იგი, მაინც და მაინც ჩართული არ არის, როცა რამე პრობლემა არის, ყოველთვის სკოლებისკენ იშვერენ ხელს, მაგრამ თვითონ ნაკლებად მონაწილეობენ, ალბათ იმიტომ, რომ უმძიმესი სოციალური ფონია, მუშაობენ, ბავშვები დატოვებული ყავთ და რა ვიცი, ზოგს სოფელში ყავთ, ძალიან ბევრი ბავშვი მოწყდა საერთოდ სასწავლო პროცესს. აი ამის გამო და ძალიან ცუდი დასწრება მაგალითად მთელ რიგ სკოლებში. რა თქმა უნდა, აი ძალიან რთულია. რა დონის ლექციებიც არ უნდა ჩატარდეს ონლაინ რეჟიმში, იმ შედეგის მიღწევა, იმ ემოციის მიღწევა, რაც შეიძლება მოხდეს მოსწავლე მასწავლებელს შორის, რეალურად წარმოუდგენელი. მე იცით რა მინდა გკითხოთ? ყოველ წელიწადს იწყებენ ახალ-ახალ რეფორმებს და ახალ-ახალ ექსპერიმენტებს. როგორ უყურებთ თქვენ ამას და თქვენ უკვე აღნიშნეთ ახლა თქვენი აზრი გასაგებია და ამ გადაცემას რომ ამზადებდი, მე ადრეც დაგიკავშირდი თქვენ ერთი ორი კვირის წინ რაღაც და კარგახანია მასწავლებლები სხვადასხვა სკოლის მასწავლებლებს რეგიონებიდან, იმიდან პირადად ვეკითხებოდი. აი ახლა რასაც თქვენ გეკითხებით ამ პრობლემებზე, გამოწვევებზე და აი რა არის მეთქი ყველაზე უფრო აი მიუღებელი თქვენთვის მეთქი და აბსოლუტურად ყველა მერტი და იგივე დამის სახელა, რომ ეს დისტანციური სწავლება ალბათ არ უნდა გავრცელდეს, ეს ჰიბრიდული სწავლება არ უნდა გავრცელდეს, მაგრამ ყველაზე უფრო გაღიზიანებულები არ ამ დისტანციურ და ჰიბრიდულ სწავლებას კიდე რაღაც გამართლება აქვს, იმიტომ რომ იყო ეს პანდემია მართლა სერიოზული, ეს ეს სხვა სალაპარაკო თემა, ხელოვნურად გამოყვანილი და ბიოლოგიური ომი და ისა ეს სხვა გადაცემის თემაა, მაგრამ ფაქტია რომ იყო, ხო? მაგრამ აი ამ გამოცდებზე უკვე ყველა გაღიზიანებულია. ესე იგი, არ გვესმის რომ მასწავლებლებმა თქვენ და ალბათ თქვენც გამოხატეთ, ხო, რა საჭიროა ეს გამოცდები, ხო ასე? არა, გამოცდები წამყვანობაზე და მენტორობაზე აქვს უკვე საუბარი. ნამდვილად არ არის ასეთი გამოცდები ამ დოზით და არა, კონკრეტული ტესტი რომ იყოს, კონკრეტული საკითხები გასაგებია, მაგრამ იცით რა, გამოცდა მასწავლებელს ვერ
ვერაფრით ვერ შეამოწმებს. Მას აი ნებისმიერ სკოლაში შეუშვი მასწავლებელი აბსოლუტურად უცხო კლასში და თუ ჩაატარებს გაკვეთილს და უცნობი ტექსტი მიეცი რამე ვთქვათ თემა და თუ ჩაატარებს შეამოწმე. არ ვიცი მე ასე ტესტებით მასწავლებლის შემოწმება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ მასწავლებლობა ზოგადად არის კომპლექსური პროფესია და აი ასე ტესტებით შემოხაზვით რაღაცით, არ ვიცი. Და აი ეს ექსპერიმენტები ახალ ეროვნულ სასწავლო გეგმასთან დაკავშირებით რაც არის მისაღებია თქვენთვის, ან რას იძლევა? მე იცით რა მაინტერესებს. კომპლექსური დავალებები არის. კომპლექსური დავალებები, ეს მატრიცები, ეს ყველაფერი, მაგრამ მე შესავალ სიტყვაშიც ვთქვი, კარგი, შემოგაქვს ეს სიახლეები. ეს სიახლეები არაეფექტურია, არაფრის მომცემი არ არის და ამას წერ თუ ამბობს ყველა მასწავლებელი პირად საუბარში თუ აქაიქ ვინ ეკითხება მასწავლებელს, ას არავინ არ ეკითხებიან და იშვიათად რომელიმე გამოცემამ, ჟურნალმა ან გაზეთმა ან იმან თუ კითხავ, მე არაერთხელ ამბობენ ეს მასწავლებლები, სასკოლო ინიციატივა არ არის დაფასებული, ანუ ქვემოდან არაფასი არ მასწავლებლის, ზემოდან ახობენ თავს მასწავლებელს. აი კომპლექსური დავალება ხომ თვითონ ეს ტერმინიც არ მეგულება მასწავლებელი, რომელიც სამხრივად მუშაობს გაკვეთილზე. კომპლექსურია ყველაფერი ის, რასაც ის აკეთებს, ხომ? სხვადასხვა ინტეგრაცია სხვადასხვა საგნებთან და ასე შემდეგ, მით უმეტეს რომ დღეს ისე დავიწროდა სამყარო, შეუძლებელია ერთი ლექსი შინაარსი იმის იქეთ არ გაიხედა და მრავალფეროვნება, არ ვიცი, სამყაროს ხედვაზე და აზროვნებაზე არ იყოს ორიენტირებული მასწავლებელი, ხომ? ეს არის მისი კომპლექსური მუშაობა. მაგრამ ამ ესენი რა სითხოვენ, ცოტა გაუგებარია, როცა შეკითხვები იყო, მე ვებინარს უსმენდი, კონკრეტული პასუხები არ არსებობს. მაინც თქვენ ეს იცით, თქვენ გამოცდილება გაქვთ ამისი, კარგია ყველაფერი სიახლე, მაგრამ იცით რა არის, უამრავ მასწავლებელს, შემოქმედ მასწავლებელს აქვს გამოცდილება, ძალიან საინტერესო გამოცდილება. აბა ჩამოიყვანეთ ერთი ბრიტანელი მასწავლებელი და შეუშვით აი ამ სოციუმში, რა სოციუმიც არის საქართველოში, ბოლო 30 წლის გარბალობაში აღზრდილი თაობები, რომლებიც ფსიქოლოგიურად და სოციალურად ძალიან ძიმე პირობებში იმყოფებოდნენ დედების, მშობლების გარეშე. აი ასეთ 30 ბავშვიან კლასში 2 წუთი თუ ჩაატარებს გაკვეთილს ნებისმიერი ევროპელი მასწავლებელი. აი ჩვენ ხომ ამას ვაკეთებთ არა კლასში? ეს ხო გამოცდილება? ეს არის გამოცდილება პედაგოგიკაში, ფსიქოლოგიაში. ეს არის ადგილობრივი გამოცდილება, ხო? რატომ არ შეიძლება ამ ადგილობრივი გამოცდილების მიხედვით ჩვენი ქართული ფსიქოლოგია, ქართული პედაგოგიკა განვავითაროთ, კონფერენციები ჩავატაროთ, ერთმანეთს გაუზიაროთ ეს გამოცდილება? აი მე შემოქმედებითი მიდგომები ასე მგონია. და არა გარედან შემოტანილი კარგახნის დავიწყებული თეორიები, რომლებშიც აუცილებლად ტერმინები თუ არა გაქვს დაზეპირებული, არ ვარგიხარ მასწავლებლად. და ერთხელ ხო უკვე შეაფასა მაგათმა ერთ-ერთმა მინისტრმა, ბატონმა ბატიაშვილმა, გამოვიდა და თქვა, ეს სქემაო საერთოდ არაფრად არ ვარგაო, არ ვარგა, იმიტომ რომ მოსწავლე და მასწავლებელი დააცილა ერთმანეთსო და სკოლის დირექტორი და პედკოლექტივიო, კოლექტივი დააცილა ერთმანეთსო, იმიტომ რომ დირექტორებს იმდენი უნდა ეწერათ მერე ის ოქმები, საბუთები, ისინი რომ უნდა გადაეგზავნათ და დაგმეს ეს, ხო? თითქოს დაადგნენ გამოსწორების გზას. ბატიაშვილამდე ჯეჯელავა იყო და ჯეჯელავამაც თქვა, რომ არა, ეს და მასწავლებლებს გახსოვთ, ბოდიში მოუხადა რაღაცა. და რა ხდება? მე კი ვიცი რა ხდება და დეტალურად მაქვს ეს გარჩეული. ეს არის მაფიოზური კლანების ინტერესები, რომელშიც ჩართულია სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები. ამ ქართულ მასწავლებლებზე ჯერ ერთი საგუნგებო ჭრიან ამ ხალხს, მერე გრანტებია თუ ამ ტრენინგებია თუ რაღაცა, ძალიან ბევრი გრანტებითაა ეს ყველაფერი. და ხდება მაფიოზური კლანური დაინტერესება. აქ არის ფულის ამბავი, თორე როგორ შეიძლება მინისტრები გმობენ ამ სქემას და ეს სქემა პრაქტიკულად არ იცვლება? ტრენინგები არიკლებს, რაღაც უაზრო დავალებები არიკლებს, ეს უაზრო ტესტები არიკლებს და რაც მთავარია, ეს კორუმპირებული სქემა არაფრის მომცანი, არაეფექტური რჩება. აი გეკითხებით ახლა თქვენ მარიეტა, მახვილი თვალი გაქვთ და ინტუიცია და რა ვიცი, მე ამხელა ჟურნალისტური თუ პედაგოგიური გამოცდილება. აი სხვა რა არის ეს? რა უნდა იყოს ამის მიზეზი?
ეს არის შეიძლება ითქვას ძალიან დიდი გლობალური პრობლემა, რომელიც საქართველოში 30 წელია ტრიალებს და რითაც დაიწყეს. ფულს აკეთებენ, მოდი ვთქვა ყველაფერს დავაკეთოთ თავისი სახელი. ეს არის დაინტერესება, ჩვეულებრივი NGO მიდგომებია. და სადაც საერთაშორისო ისინი აკეთებენ იმას, NGO მიდგომებია და მე მინდა რომ საქართველოში იყოს ქართული საგანმანათლებლო სისტემა, სადაც პოლიტიკა განათლების პოლიტიკა ორიენტირებული იქნება ქართველ მოსწავლეზე. აი რატომ არის რომ თქვათ ბავშვი აბარებს კოლუმბიის უნივერსიტეტში, მას შემდეგ უწერენ გილოცავთ. ეს არის ინდივიდუალური წარმატება. ის არასოდეს არ დაბრუნდება აქ, იმიტომ რომ სხვა ქვეყანა ზრდის. და ძირითადად ეს არის კომაროვისა და ვეკუას ფიზიკა-მათემატიკური სკოლების ხარჯზე. სხვა ბავშვებიც აბარებენ, ნიჭიერი ბავშვები საქართველოში ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი იბადება. მაგრამ აი ამ პროგრამების მეშვეობით, რაც საჯარო სკოლებშია, ეს არის ძალიან დაბალი დონის არა კონკურენტუნარიანი პროგრამა საჯარო სივრცეში, რაც აგვაქვს ჩვენ და შეიძლება ითქვას, რომ ტვინების გადინება ამიტომაც ხდება, რომ ბავშვმა იპოვოს თავისი მომავალი. მოდი ისიც ვთქვათ, რომ მასწავლებელთა უფლებები საქართველოში დაცული არ არის, რა თქმა უნდა. არ არის. და როგორ აფასებთ თქვენ ელექტრო ჟურნალს? წელს გახდა სავალდებულო, ხო ასეა? აი რა მოგცათ თქვენ ამ ელექტრო ჟურნალმა, ამ ტიპის ჟურნალთან მუშაობამ და დაუშვათ რა დაკარგეთ აი ამ ელექტრო ჟურნალთან მუშაობით. იქნებ იმ ჟურნალთან, მე მაგალითად ბევრად ჯობია რომ იყოს ისე როგორც მუშაობდით, ვიდრე ამ ელექტრო ჯერთი როგორ შეიძლება ელექტრო ჟურნალის შემოღება საქართველოში და ამ ტიპის და ამ ასეთი მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მდგომარეობაში, როდესაც არც ერთ საქართველოს ოთახში კომპიუტერი არ გიდგას და შენ მასწავლებელმა შენს ხარჯზე უნდა გახსნა შენი ტელეფონი, შენი ინტერნეტი, შენი ლეპტოპი, შენი ასე და რა ვიცი მე. აი თქვენ რა სიტყვით, აი როგორ უყურ, როგორ აფასებთ? ელექტრონულ ჟურნალებში პრაქტიკულად გაცდენებსაც აღარ აფიქსირებდნენ პედაგოგები, იმიტომ რომ ონლაინ გაკვეთილები ტარდებოდა მაინც და როგორ გითხრათ, ანუ რაღაცები არარეალურია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ნაადრევი იყო ელექტრონული ჟურნალების შემოტანა და თუ კი შემოვიდოდა, პარალელურად უნდა ყოფილიყო ის რეალური ჟურნალები. მოდი მარიეტა, აი სიმართლეს გაუსწოროთ თვალი. აი უნდა ყოფილიყო ყველა სკოლაში, საქართველოს ნებისმიერ სკოლაში, კი იმდენს მივაღწიოთ, რომ კომპიუტერული კაბინეტი არის ყველა სკოლაში. რა ვიცი, თუ არ მეგულება მე ისეთი სკოლა, რომ კომპიუტერული კაბინეტი არ იყოს. თუმცა მაქვს ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრ სკოლაში ეს კომპიუტერული კაბინეტი არის ძალიან ღარიბი. სულ რამდენიმე კომპიუტერი აქვს, ისიც მოძველებული. ან არ მუშაობს, ან რაღაცა. მაგრამ მოდი ჩავთვალოთ, რომ ყველა სკოლაში არის ეს კომპიუტერული კაბინეტი. მაგრამ ყველა საკლასო ოთახი ხო არ არის აღჭურვილი ამ კომპიუტერით? რა თქმა უნდა, არ არის. მორჩა დამთავრდა ჩემო ძვირფასებო მიმართავ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და პარლამენტს. პარლამენტი არის მაკონტროლებელი. ა ნაადრევია ეს ელექტრონული ჟურნალები. ჩემთან არ გავადგე რომ მასწავლებლებმა არ დარეკონ. ეს იქნება თბილისიდან, ქუთაისიდან და უფრო მეტად რეგიონებიდან რეკავენ. აი ყველა შეწუხებულია ამ იმით, რა ქვია, ელექტრონული ჟურნალებით. რატო? იმიტომ რომ საკლასო ოთახებში ვერ მუშაობენ. გესმით? რატო? იმიტომ რომ არ არის ეს კომპიუტერი. არა, საკლასო ოთახში მე სახლში მუშაობ ძირითადად მაინც. აი რატო? მაგას არ ითვალისწინებს ეს? იმიტომ რომ ყოველთვის ტელეფონი არ არის გამართული იმისთვის, რომ ხო და ტელეფონი, თქვენი ტელეფონი კი არ არის გათვალისწინებული. კანონმდებლობით გათვალისწინებულია, სადაც შედიხარ ნებისმიერ საკლასო ოთახში, იქ უნდა იდგეს ჩართული კომპიუტერი გამართული, თავისი ინტერნეტი და ყველაფერი. იქ თუ ნელი ინტერნეტი იქნა, გავა ის 30 წუთი. აი რამდენ წუთიანი გაკვეთილები ჰქონდათ? 30 წუთიანი გაკვეთილები, რაც რა თქმა უნდა საკმარისია. კატასტროფა. და იყო მაგათა დილით ონლაინი მქონდა, შემდეგ რეალური გაკვეთილი მქონდა და მირბოდი სკოლაში, მე ვბრუნდებოდი ისევ, იმიტომ რომ აი ტელეფონში ჩატარებული გაკვეთილია, ამიტომ სახში მაქვს მოწყობილობა და კომპიუტერი და უნდა მიმესწროს სახლში და იქ ჩამეტარებინა. ძალიან დიდი სირთულეა, რასაც. აი თქვენ ძირითადად ზოგადად შეეხეთ რეფორმებს და ძირითადად ისაუბრეთ იმაზე, რომ რა არ მოგწონთ. აი რა მოგწონთ, რამე თუ მოგწონთ ამ რეფორმებიდან?
იცით რა არის ეს მთელი ამ მრავალი რამდენი ხელისუფლებაც მოვიდა თავს იწონებდა რეფორმებით ყოველთვის განათლების რეფორმა. მე არაფერი არ მომწონს. იმიტომ რომ განათლება ის იმდენად მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია სახელმწიფოსთვის რომ ყოველთვის ახსენებდა რომ საგანმანათლებლო რეფორმები, რეფორმები, რეფორმები. მაგრამ არც ერთი რეფორმა, არც ერთი რეჟიმის დროს შედეგიანი არ ყოფილა და თუ კი ჩვენ მეასე თუ მე-80 ადგილზე ვართ წერაკითხვის ცოდნის მხრივ, ეს იმას ნიშნავს, რომ 30 წლის განმავლობაში რაღაც პრობლემები დაგროვდა და მოდი ამ პრობლემებს მივხედოთ, ხო? აუცილებლად და როგორ სკოლას ისურვებდით თქვენ და როგორ განათლების სისტემას? აი თქვენ შეეხედა ძალიან სწორად თქვით, რომ კოორდინირება არ არის სამინისტროსა და მის ქვე სტრუქტურებს შორის და ერთმანეთის იმას იმეორებენ გადაფარვა, არაკოლეგიალური დამოკიდებულება. ეს არაკოლეგიალური დამოკიდებულება არ ვიცი მის შორისა და მაგრამ აშკარად იგრძნობა, რომ თქვათ სხვადასხვა დამოკიდებულებები აქვთ, მაგრამ მე მირჩევნია თქვათ განათლების სამინისტროს კონდეს თავისი ერთი ხაზი, მე მას ვემორჩილები, მე ვარ მისი თანამშრომელი და ასე შემდეგ. და ეს რაღაცა NGO ორგანიზაციები ვით არის შემოსული, რომელიც ან ამდენი სიპები არის საჭირო, ამდენი ორგანიზაცია. ესე იგი გაიძულებენ სხვადასხვა რაღაცებს და მე არ ვიცი მოკლედ. აი არა კოლეგიალური დამოკიდებულება, მაგალითად ჩვენ თვალწინ ხდებოდა ის ეხლა. ეხლა მე ვიცი რომ დიაგნოსტიკური წერა ხო ვიღაცა ითქოს რომ აბა განვითარება არ გინდათ იცით ქავეტორ ვისი განვითარება მანანა განვითარება არის ადამიანის მოთხოვნილება ინტელექტუალური მოთხოვნილება იმიტომ რომ ადამიანი არის კულტურული ფენომენი ზოგადად მაგრამ იცით რა არის არაადეკვატური გარემო დიახ ესე იგი ჩამორჩენილობა არა იმდენად საშიში რამდენადაც მოჩვენებითი განვითარება დიახ აი ზუსტად შეაფასეთ თქვენ ე დიახ არაადეკვატური დიახ საქართველოს სინამდვილისთვის რაღაცა შემოაქვთ შეიძლება ის ძალიან კეთილშობილურია იმ ქვეყანაში ღმერთმა გაუმარჯოს იმიტომ რომ იმ ქვეყნის ერის ფსიქიკა, ფსიქოლოგია, ზნეჩვეულებები, ადაწესები ძალიან მომხდა გულზე ახლა ჟურნალისტიკაში. ყველაფერი გათვალისწინებულია. პოლიტიკურ ჟურნალისტიკაში მუშაობდი 17 წელი და აი მომხდა გულზე რა იცი როდესაც დამოუკიდებლები გავხდით, ჩვენ მესამე სამყაროს ქვეყანა დაგვარქვეს. მესამე სამყარო სტატუსი მოგვანიჭეს. მესამე სამყაროს ქვეყნების რესურსებს იყენებენ, ხო? და რესურსებში შედის ადამიანური რესურსებიც, არა მარტო სასარგებლო წიაღისეული და ასე შემდეგ. ჩვენი რესურსები არის გამოყენებული. ანუ საზღვარგარეთ ტვინები ხო გაედინება ეს ინტელექტუალ. არსად ჩვენთან პროფესიები არ არსებობს, დასაქმების პრობლემა არის. ჩვენი ბავშვები არ ბრუნდებიან იქედა, იმიტომ სად დასაქმდნენ, ხო? ანუ მათი რესურსები აქ ძალიან ნიჭიერი ბავშვები მოდიან. აი ისეთი ნიჭიერი ბავშვები მოდიან, ეხლა პირველ კლასში არის ჩემი შვილიშვილი. თქვენ ძალიან ჩამორჩა სკოლა ამ მისთაობასთან. აი ის გაკვეთილები, რომელიც მას უტარდება, ძალიან ჩამორჩა. და რა გველის თუ პანდემიით გამოწვეული სასწავლო დანაკარგები ვერ დავძლიეთ? ხო გვაქვს აი 30 წუთიანი გაკვეთილები ჩაკეტები ის გველის ის რომ პრაქტიკულად განათლება გახდება უკვე ერთეულებისთვის ხელმისაწვდომი ის მასობრივი განათლება აღარ იქნება მე ვფიქრობ კონკურენტუნარიან განათლებაზე ვსაუბრობ და ის რა ვიცი საყოველთაო განათლება ვეღარ გაწევს ეს პოლიტიკა ვეღარ გაწევს. ხო, ორმა წელმა მარიეტა ისე გაიარა, რომ აი მართლა ჩემ გადაცემაში სხვადასხვა სპეციალისტები, ექსპერტები მოდიოდნენ და ვამბობდით ძალიან გულისხმობი და ემოციურ ფონზე, რომ აი სახელმწიფო ხმას არიღებდა, რომ ეს დანაკარგები იყოს, სკოლის ჩაკეტები, ხო, საცოცხალი გაკვეთილი სად დისტანციურად, მაგრამ როდესაც სკოლაზე გადავედი, 30 წუთიანი გაკვეთილი, ხო არ არის 45 წუთიანი გაკვეთილი, ხო? ინგლისმა და ევროპულმა ქვეყნებმა ეს დანაკარგი ყველაფერი დაიანგარიშეს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ყველა გერმანიაში და ეს ყველაფერი აღდგა. ერთი ამხელა ჩაკეტები არც არ ყოფილა. აქ ხმა არ ამოუღია და როდესაც ჩვენ ერთი და იგივე აქ ვიმეორეთ, ვიყვირეთ, ხანქუჩაში გავედით, ხან რაღაცა ბოლო-ბოლო ეხლა აღიარეს და ეხლა საუბარია რომ რაღაცა მაგრამ ჩვენი ხელისუფლება ეხლა მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პრემიერ-მინისტრ ირაკლი ბატონ ირაკლი ხარ ბაშას. ხო, მაგრამ განათლებას არ აქცევს. არა, მე რასთან დაკავშირებით ვთქვი, იმ
იმაში რომ ძალიან დიდ ესე ბეჭვის ხიძე რომ გადის იმ პროცესებში რაც ხდება დღეს და ეს არის უამრავი ასე ვთქვათ გარე ფაქტორი და შიდა ფაქტორი და ასე შემდეგ და თითქოს ჩვენ ვერ მოვიცალეთ განათლებისთვის ჩვენ ძალიან ბევრი დამპყრობელი გვყავდა ხო საუკუნეების განმავლობაში მაგრამ არსებობდნენ ეროვნული თავკაცები რომლებიც იმ პირობებში იმ დამყრობლის პირობებში ეროვნულ სიმცეს გამონახავდნენ ხოლმე ილია ჭავჭავაძე და თერგდალეულები ხო ასე იქცეოდნენ მეფის რუსეთის ქვეშ ვიყავით მაგრამ მაინც როგორი ქართული საქმე საყრდენი გამიკეთეს როგორი საქმე გამიკეთეს ხო ანუ იქნებ აი ამ პირობებშიც მოხერხდეს და აი ეროვნული თავკაცები გამოჩნდნენ ისეთები რომლებმაც ქართული განათლება უნდა გადაარჩინონ იმიტომ რომ ძალიან იჭიერი თაობა გვყავს ჩვენ და მოდის კიდე უფრო არაფერი არ კეთდება მარტო ჩვენ ძალიან ჩამოვშევრო რეკომენდაციებით ამ გაჟღენთილი რაღაც იდიოტური თეორიებით არის დატვირთული დახუნძული პროგრამები და ეროვნული სასწავლო გეგმა და მოდი თქვა თავი საგანთა ჩამონათვალი ეხლა ყველაზე მთავარი პრობლემა ეს არ დაგვავიწყდეს ჩვენი სკოლის მთელი განათლების სისტემის თავი პრობლემა და როი უტყიან თავ სამტრევი არის და 10 წლების განმავლობაში ეს ვერ გადაწყდა რომ მე-12 სანამ მე-12 გაჩნდებოდა მე-11 კლასის მოსწავლეები სკოლაში არ დადიოდნენ ახლა მე-12 კლასის მოსწავლეები უფუნქციო ყველამ ვიცით ეს სკოლაში არ დადიან დადიან საათ სკოლის დასვლად რეპეტიტორებთან აი ამას არ უნდა ეშველოს მე-12 კლასის პრობლემა თავიდანვე ეს მე მგონი წინა რეჟიმის დროს მოხდა თავიდანვე არასწორად იყო დაგეგმილი და მომზადებელი ხო არა ეს ამ დროს არ მომხდარა და ხო მომზადებელი უკვე ლამის 2000 წელზე მეტია ბოლო კლასის მოსწავლე სკოლაში არ დაც ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა მე ჩემ სკოლაში მაქვე მოვაყოლებ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე თქვენი აზრი მე-12 კლასში მე არაფერთან შემეძლია მე წესაც ყავდა მომავალ წესაც მე ყოლ მე-12 კლასში რომ მე გაკვეთილი სრულფასოვნად არ ჩავატარო მე სკოლიდან ალბათ წავალ მე პირადად ვატარებ სრულფასოვან გაკვეთილს დიდი მადლობა მაგისტრის მაგრამ აი ერთიან ეროვნულ გამოცდებზე ვითომ რეფორმირება რო გააკეთეს და გაყვეს აი ისა რა ქვია ნაცრისფერი რა გააავლეს აქეთ მათემატიკა იქეთ ისტორია რა არის ეს? არ ეროვნული გამოცდებიც არის, ნუ ძალიან ბევრი რამ არის. ქართულის ტესტს აადვილებენ, ქულები მაქსიმალური ქულა და მინიმალური ბარიერი ყველა საგანში ამცირებენ, განსაკუთრებით COVID-ის პირობებში. იცით რა არის და შეფასების სქემა არის ძალიან ბუნდოვანი მაგათად ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ანუ თქვენ ეთანხმებით ასეთ ტესტებს? მოგწონთ? რა თქმა უნდა, პრობლემური ტესტებია და რა ვიცი, ამას კომპლექსურ დავალებას ეძახიან და შეიძლებოდა უფრო დახვეწილიყო, რა ვიცი. და შეფასების სქემა არ არის კონკრეტული იქ რაც არის ადეკვატური გააზრება თუ არაადეკვატური გააზრება თუ რაღაც იქ ქულებისია მინიჭებული რომ შეუძლიათ 6 ქულა დაწერონ შეუძლიათ 10 შეუძლიათ 1 ქულა ძალიან ისეთი ბუნდოვანი აი მე გასულ სატელევიზიო სეზონში როდესაც გამოვიდა მასშტაბებრივი სტანდარტი ჩვენ მოდით დაუბრუნდეთ ისევ წამყვანდა აი ყველაზე ცუდი იყო შეგაწყვეტინეთ ცუდი რა მე მიმაჩნდა ყოველ შემთხვევაში არასწორად ეგრეთ წოდებული ზოგადი უნარების პირველ ადგილზე როცა იყო წლების განმავლობაში იყო პირველ ადგილზე და კი ბატონო ეს შეიცვალა ჩაანაცვლა ის საბუნებისმეტყველო მეცნიერებები ის მათემატიკა ანუ პირველ ადგილზე იყო ზოგადად და სტანდარტი განვიხილე მასშტაბის სტანდარტი მე სხვადასხვა ექსპერტებთან და ზოგჯერ ცალკე დავიდები და განვიხილე იმიტომ რომ იმ სტანდარტს ეფუძნება ყველაფერი რა უნდა გააკეთოს და როგორ უნდა იმუშაოს აღწერილია მასშტაბის სტანდარტში მენტორმა მასშტაბებმა და რა უნდა გააკეთოს წამყვანმა და როგორ უნდა და რა უფროსმა
აბსოლუტურად ის რო გააკეთოს მასწავლებელმა, ხო, ცოცხალი ვერ გადარჩება, ან ეგ არის, იცით რა, პოლიტიკოსების, პარლამენტარების, თვით საკრებულოების, ადგილობრივი მერიების საკრო, ყველა სამუშაო მასწავლებელმა უნდა გააკეთოს, ხო? ეს ჩაწერილია ამ სტანდარტებში. და როგორ აფასებთ თქვენ აი რა აი ამ ვალდებულებებს, რაც უნდა გააკეთოს წამყვანმა და მენტორმა მასწავლებელმა და საერთოდ რატომ უნდა შედიოდეს ეს მენტორისა და წამყვანის კომპეტენციებში? და საერთოდ მე თუმცა თქვენ თავიდანვე თქვით, რომ კარგ გაკეთოს უნდა ატარებდეს, ხო? რა თქმა უნდა, ეს თუ არ არის ვერავით, ვერაფერ ვერ შეცვლის ვერ წამყვანს, იმიტომ რომ ნებისმიერ სამსახურში ხო არ შეგობს უფროსი იურისტი, წამყვანი იურისტი თქვა, ამას გამოცდებს კი არ აბარებინებენ იმათ. გარკვეული სტაჟის მიხედვით ასე შემდეგ და უმართლებელი სახელმწიფო საგანმანათლებლო პოლიტიკის კანონები, კანონქვემდებარე აქტები რატომ უნდა იცოდეს მასწავლებელმა? არა, იცოდეს დღეს ისეთი სამყაროა, რომ ზოგადი განათლება, მრავალმხრივი განათლება თუ არ აქვს მასწავლებელს, არ უსწრებს. არა, განათლების იურისტები მოამზადონ, მაგრამ დამოკიდებულება უნდა იყოს ისეთი, რომ აი შედეგებზე უნდა გადიოდეს მასწავლებელი და ამის მიხედვით უნდა ფასდებოდეს. კარგი, ხუთი წუთი დაგვჭირდა და მოვასწროთ თითქმის ყველა კითხვა. ჩვენ გვაქვს ისეთი სქემა, რომლითაც სახელმწიფო თავისი სქემა, მასწავლებელთა სქემა მოიხსნა პასუხისგებლობა და ეს არის ეშმაკური ზაკრული სქემა. და თუ მასწავლებელს ხელფას მომატებს, მთავრობას ვერ მოთხოვს, აი იმეცადინე ჩააბარე გამოცდები და ეს ტესტები კიდე ტესტოლოგიის პრინციპებს არღვევს, არაერთი ცნობილი ფსიქოლოგი და ის ამაზე ამბობს, რომ ეს არ შეესაბამება იმას და მით უმეტეს ახლა წამყვანები და მენტორებს ისეთი არღვევს, რომ აი სტატისტიკა ამოვიწერე აქ 2022 წლის მასწავლებლის საგანსა და პროფესიული უნარების გამოცდის ჩასაბარებლად სულ 35500-ზე მეტი სურველი დარეგისტრირდა, აქედან საგნის გამოცდაზე 19500-მდე სურველი მოაირჩია, 2500-ზე მეტმა უფროსი სპეციალური მასწავლებლის გამოცდა უნდა ჩააბაროს, ხოლო 12500-ზე მეტმა წამყვალი და მენტორი მასწავლებლის სტატუსი. ხახრო, ეს გჯერათ თქვენ, რომ ეს მთავრობა და ვინც არ უნდა იყოს, ეს სქემა იმიტომ მოიგონა, რომ დაჭერილი აქვს სხვადასხვა უკანონო საერთაშორისო სამართლის და კონსტიტუციის საწინააღმდეგო ჩანაწერებით, რომ ბევრ მასწავლებელს არ მოემატოს ერთი და იგივე წელს, ან ნახევარ წელში არ მოემატოს ხელფასები. და 12500 მასწავლებელს გჯერათ, რომ 12500 მასწავლებელი წამყვანი და მენტორობას მიცემენ? ფული, წყარო ბიუჯეტში. არ ვიცი. აი თქვენ რა სიტყვით ამაზე? ასეთი სქემა რომ გვაქვს, რატომ მიყვებიან მასწავლებლები? რატომ არ უშვებენ? იცით რა არის ამაში? კიდე აბსურდი ის არის, რომ წამყვანობის სტატუსი მიანიჭეს ტრენინგების მიხედვით გასულ წლებში მასწავლებლებს. ზოგიერთები ისეთებიც იყვნენ, რამდენსაც ვიცი, ერთი კრედიტიანი, ორი კრედიტიანი, ეს არ ვიცი რას ნიშნავს, იმიტომ რომ მე 12 წელს გავედი გამოცდაზე და უფროსი მასწავლებელი ბარ მომივიღე, გასაგები იყო თქვათ ის გამოცდები, მაგრამ შემდეგ რას ნიშნავდა ეს ანუ ნახევრად ჩაბარებული საგნები და ასე შემდეგ, ეხლა უკვე არის გამოცდები. ანუ არათანაბარ პირობებში არიან ისინი, ვინც გამოცდებს აბარებს. ეს კანონის დარღვევა, იცით თქვენ? და ისინი, ვინც მიიღეს უკვე წამყვანობის სტატუსი, მე მოვიკულიე ჯერ ერთი ყოველდღიურად ვეცნობი. სტატისტიკა არ არსებობს და არც კვლევა არ არსებობს. ეს უნდა ჩაეტარებინა სახელმწიფოს. პარლამენტსაც შეიძლება ჩაეტარებინა საკანონმდებლოს და შეიძლება აღმასრულებელს და მთავრობას, ნებისმიერ ხელისუფლებას უნდა ჩაეტარებინა. აი ამ გამოცდემა, აი ამ ტრენინგომანიამ, აი ამდენი უკვე 10-ულ კერ 100 მილიონობით ბიუჯეტის ფულის ხარჯვა, ის გრანტები და ისინი კიდე ის ვალში აძლევენ, ხო? ყველაფერი ქართული ხალხის გადასახადია და ჩვენი მომავალი თაობის. რა შედეგები გამოიწვია? რა შედეგები დადო ამ მასწავლებლებმა საკლასო ოთახებში? ანუ ანდა რა განსხვავება თქვა წამყვანსა და მენტორ შორის, ან უფროს მასწავლებელსა და წამყვან შორის? არც ერთი გაკვეთილი არ არის. განათლების ხალხს გაკვეთილია? არ ეწეულა. ხო, აი გაკვეთილი. არც ერთი გაკვეთილი მე პირადად არ მინახავს, არსად არ დადებულა, რა ვიცი, შეიძლება არის და ვერ ნახე, მაგრამ გასაჯაროებული არ არის, ღია პროცესები არ მიდის, გამჭვირვალე პროცესები არ არის და ყველაზე მთავარი ის არის, რომ
მოსავლე მასავლებელი დაშორდა ერთმანეთს და მასავლებელს არ სალია მოსავლისთვის. Da, აი ამ სკოლების ავტონომია საერთოდ არ არსებობს. Ну, მართვა რომ არ იმართება ჩვენი სისტემა, ამაზე თქვენ თქვით და სკოლების ავტონომია არა, ყველაფერს კარნახობს სამინისტრო. თქვენ ქვით რომ მასშტაბური შემოქმედებითობა დადგენილია ჩვენ სისტემაში. Არა მარტო მასშტაბის, მოსწავლის ინდივიდუალიზმის და აი ბოლო ერთი სიტყვით რომ მითხრათ, ჩვენს ქვეყანაში ახალგაზრდები რა ფასეულობებზე იზრდებიან? აი ეს არის უმთავრესი, სანამ საერთოდ სოფლიოში არის ღირებულებათა ბრძოლა, დღეს ღირებულებათა ომი არის და სანამ ჩვენ საქართველოში საგანმანათლებლო სივრცეში არ გვექნება ფასეულობებზე დაფუძნებული საგანმანათლებლო სისტემა, მანამ ქართული სახელმწიფოებრივი სკოლა ვერ გამართება წელში. Მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანას თავისი იდეოლოგია აქვს, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებს, იგივე ევროპის ქვეყნებს, სადაც არაჩვეულებრივათა საქმე და აწყობილი აქვთ მათ საგანმანათლებლო სისტემა და საერთოდ ეკონომიკა და ყველაფერი, ეს დგას გარკვეულ ფასეულობებზე. ჩვენ ეს ფასეულობები არ აგვაქვს. ჩვენ რაღაც გარედან შემოტანილი რაღაცას გავყვირით, რომელიც არანაირად არ წაადგება ჩვენი ქვეყნის პერსპექტივას. კარგით, ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურა. ჩვენ ძირითადად სასკოლო პრობლემას თითქმის ყველას შევეხეთ, მაგრამ ერთი რამდენიმე წამი მინდა, 5-6 წამი. ბოლოს ვიტყვით, რომ დიახ, ქალბატონმა მარიეტამ სწორად აღნიშნა თავის შესავალ სიტყვაში, რომ მასშტაბური შემოქმედებითობა დადგენილია, იმიტომ რომ ჩვენ რომ მიგვევა ახალი ზოგადი განათლების კანონი, მაშინ სკოლების ავტონომია იქ ფართოდ იქნებოდა წარმოდგენილი. Da martvis struktura, martvis strukturaze tkva kide, martvis struktura ro kondes chven tanamedrove da saertot ro gagachdes martvis struktura, mashin qvelaperi ikneboda tavis rigze. Saministros kargat imushaobda, misi kve strukturebits kargat imushaobda, skolebits kargat imushaobdan, masstavlebels da skolas, rotsa ikneba avtonomia, masstavlebli shemokmedebitoba, rom itqian gaipurchkneba da masstavlebeli ikneba tavisupali, tavis isa da finansuri da ekonomikuri kontroli არ არსებობს, სასწავლო აღმზრდელობითი პროცესის კონტროლი არ არსებობს და მარტო მარიეტას თქმის არ იყოს ტესტით მასშტაბური შემოწმება, არაფერი არ არის და ძირეული რეფორმები უნდა ჩატარდეს. ეს არის ძირითადი რეფორმები და არის რაღაც საოცრად მწირი დაფინანსება და დაფინანსების ახალი წესი უნდა მიიღოთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა იყო სასკოლო განათლების სისტემის პრობლემები. გადაცემის სტუმარები ძანდებოდა ქალბატონი მარიეტა საყვარელიძე პედაგოგი და გამოცდილი ჟურნალისტი, ყოფილი ჟურნალისტი, ხოლო მედია კავშირი ობიექტივის პირდაპირ ეთერში მიდიოდა ჩემის ავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო ამ გადაცემას უძღვებოდი მე, მანენა ნიკოლაიშვილი. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.